როდის გამოჩნდა აკაკი შუკაკიძე სერიალში პირველად? როცა გადაარჩინა შაგულს ბანკი, მივიდა ცოლისთვის რომ გამოეტანა ტელეფონი და უცბად ბანკში იწყება დაყაჩაღება და სამი სერია იყო ამაზე და ბოლოს გადაარჩენს. რა ერქვა ბანკს? შაგუ ბანკი. თუ არა, შაგუ ბანკი არ ერქვა. <laughs> შაო ბანკი ხო, შაგუ ბანკი. როგორ დაჯილდოვდა აკაკი ბანკის გადარჩენის შემდეგ? ორდენით, ღირსების ორდენით. როდის დაეხმარა აკაკი ჯეკოს პირველად? პირველად ჯეკოს დაეხმარა, როცა აბულინგებდნენ. ვიდეო გავრცელეს და მან ჩაერია პირველად რომ მიხვდა რომ ჯეკო უსამართლობის მსხვერპლი იყო და როგორც გმირმა გადაწყვიტა რომ სამართლიანობა აღედგინა. რა ერქვა თანამშრომელ გოგოს, რომელსაც აკაკი უყვარდა? მარიამი. მარიამს უყვარდა და ცდილობდა რომ აკაკი შუკაკიძე გამოეძვრინა რაღაც თავის ტრავმებისგან, მაგრამ აკაკი შუკაკიძე უძალიანდებოდა, მაგრამ არის ეგ ერთი სცენა, სადაც ერთმანეთს რაღაცა ძალიან ისე რომანტიკულად ქოცნიან და მაგრამ მაინც ვერ გრძელდება ეს ურთიერთობა რატომღაც. რა ერქვა ნივთიერებას, რომელიც ბანკის მძარცველებს ჩაუყარა? ბანკში რა ერქვა? დე რაღაცა. რაღაცა დე რაღაცა ერქვა. დეტ 400. დეტ 400 რა. უყურეთ ჩცდ-ს ყველა სერიას და ყველა სეზონს კავიაზე უფასოდ და ასევე უყურეთ ჩცდ რევაჩ.